გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კლინიკა ოფთალმიჯი აცხადებს თვალის უფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-113-133. ჩემო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო, ტელემაყურებელო და მშვენიერი მარიამ შენგელია ჩემი სტუმარი. მარიამ, მიკროფონი ოდნავ ცოტა წინ მიიწიე. მომიყევი როგორ ახარ? გადასარევ, ძალიან კარგად ვარ. თქვენთან ვარ პირველად საერთოდ და წარმატებებს გისურვებთ ჩემი ესე მოსვლით. მე რაღა დროს ჩემი წარმატება. წარმატებული აწი უნდა იყოს შენ, ესე იციან თუ არა როგორ არ მინდა წარმატება. როგორ წარმატება ყოველას. მარია, ლამაზი რო ხარ იცი, ხო? მადლობა. არა, თუ იცი, სულ მაინტერესებს რა, ეხლა გეტყვი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბევრ რამეზე ვისაუბრებთ, შენ შემოქმედებაზე, მანამ სანამ ადამიანთან ურთიერთობას ვიწყებ, ეხლა ლამაზი რო არ ყოფილიყავი, კი არ გეტყოდი, ამას გავატარებ და პირდაპირ დავიწყებდი. აი სარკეში რო იხედები და ლამაზი რომ ხარ, ხვდები იმ დროს თუ უკვე მიეჩვიე? ცოტა ძალიან თავდაბალი ვარ, ყველა ეგრე ვიცნობს და ეხა რა ვთქვა, რომ ძალიან მომწონს ჩემთა, ხრან რა ვია, ხვდები ხვდები ხო? ხშირად გეუბნებიან კომპლიმენტებს? კი, კომპლიმენტები ხშირად არის. ვის გავხარ? დედას.
დედას. ვიზუალურად ძალიან დედას. ხასიათით მამას? დედა ამბობს მამას. ეთქობა მამა აბრაზებს დედა. დედა ამბობს მამას. შენ მეგრელი ხარ ხო? და მეგრელობ. ყველა მხრიდან მეგრელი. რა კარგია ბედნიერება. მოკლედ მარიამ, მოდი დავიწყოთ თავიდან. შენ ძალიან ბევრ კონკურსებში იღებ მონაწილეობას. და ტელევიზიით განებივრებული ხარ თუ არა? მე რას გულისხმობ, იცი, შოუები და ასე შემდეგ. როგორ ხარ ამ საკითხთან დაკავშირებით? Ну, 14 წლიდან ვარ უკვე ტელევიზიებში, იმიტომ რომ ძალიან პატარა საკიდან დაიწყე და მაგ ძალიან დიდი გამოცდილება სცენაზე დგომის. ტელევიზიებში ხშირად ვარ, გადაცემებში ხშირად ვარ, კი განებივრებული ვარ ესე რომ. განებივრებული ხარ. რადიოში პირველად ხარ? რადიოში პირველად არ ვარ, მაგრამ ამ რადიოში პირველად ვარ. ამ რადიოში პირველად ხარ. ჩემ გადაცემაშიდაც პირველად ხარ. მოკლედ მე ათვლის წერტილს შენი ძალიან დიდი წარმატებისა დღეს ვიწყებ. აჰა, ოკეი. მე ხომ თან იცი როგორ მიყვარს ადამიანები რო კარგად არიან. მარიამ, მოდი მოუყვეთ თავიდან. აი, შენ და სიმღერა, ოჯახი შენი. აა, მომღერლები არიან, საერთოდ არ მღერიან თუ როგორ? საერთოდ არ მღერიან. მართლა? ჩვენ სახლში, ანუ მე რო გავიზარდე რაღაცა მომღერლობას რომ დავადგე, ვიკითხე რომ მეთქე რომ ვინმე ხო შეიძლება რომ მომღერალი მყავდეს წინაპრებში მაინც, მაგრამ არა, მარტო მე მომღერი, ესე მომღერალი მე ვარ. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა სიმღერა და мама ჩემო აღმოაჩინა ეგნიჭი რომ მე შემეძლო სიმღერა და მიმიყვანა მე ვოკალის მასწავლებლებთან პირველი მიკროფონიც мама ჩემო მაჩუკა და მე უკვე რო გადა თვითონ გადაწყვიტა რომ პროექტში გავსულიყავი, იმიტომ რომ თვლიდა რომ ზადვიყავი ამისთვის და მე რეალურად ძალიან დაკომპლექსებული რაღაცა პატარა ძალიან თავდაბალი ბავშვი ვიყავი და მე მგონა რომ საერთოდ არ ვიყავი მზად აი ამ ხელო სცენისთვის აუდიტორიისთვის და როგორც კი გამოვედი პირველად როც 14 წლის რო ვიყავი, აი რომ მახსოვს, აი ბევრი ხალხი ძალიან მაგარი იყო, აი მართლა მივხვდი რომ აი ის ადგილი იყო რომელიც მინდა და სულ ყოფილიყო ჩემს ცხოვრებაში. მე ანუ ეგ იყო თავიდან, მე რაღაცა პროექტები იყო ძალიან ბევრი, რომელსაც ნახევარ ფინალისტი ვარ ყველა პროექტის, სადაც ვიყავი. და ნუ мама ჩემის დამსახურება რეალურად ეხლა აქამდე რომ მოვედი. მარიამ, თავარი არ არის ადამიანი მღეროდეს. ეხლა რასაც გისმენ, мама ყოფილა თვითნაბადი. თვითნაბადი ნიჭი ხელობადი, რომელმაც დაინახა და თან სწორად დაინახა. აი ყველაზე კარგი რაც არის, იმიტომ რომ მშობლები ხანდახან სწორად ვერ ხედავენ. ჩემმა მშობლებმა მე შემიყვანეს მუსიკაში, სულ მიყვავდა მუსიკის მასწავლებელი. ხოდა, აქედა გამომდინარე თა რა ბედნიერებაა, რომ მამას გაუმართლა ამხელა შრომა. მერე ჩააბარე კონსერვატორიაში. მერე ჩააბარე კონსერვატორიაში, ნუ წინ 2 წლის წინ მორჩი სკოლას, მაგრამ იმ წელს არ ჩამიბარებია, იმიტომ რომ იმ წელს ევროვიზია იყო გეგმაში, თორნიკე ყიფიანთან ერთად მივდიოდით ევროვიზიაზე, თუმცა პანდემია დაიწყო მაშინ. და პანდემიის გამო წელი ჩავარდა და მეორე წელს როცა გადავწყვიტე რომ უკვე მინდოდა განვითარება და არა ჰობის დონეზე ყოფილიყო, უფრო პროფესიულად ყოფილიყო მუსიკა, გადავწყვიტე რომ ჩამებარებინა კონსერვატორიაში, ჩავაბარე მუსიკის ტექნოლოგიაზე და ვსწავლობ ახლა ამ ფაკულტეტზე. იცი რა, რა თქმა უნდა შენი გადმოსახედიდან მაინტერესებს, ძალიან ბევრი მომღერალმა ნოტებიც არ იცის, არამც თუ კონსერვატორია, მაგრამ პოპულარულებიც გამხთარან და ძალიან მაგარი მომღერლებიც არიან. არიან ადამიანები, რომლებმაც დაამთავრა კონსერვატორია და საერთოდ ამ პროფილით არ წავიდა. სწავლობ რამეს? ანუ რას გულისხმობ, აი იმ ნიჭთან ერთად თუ გიძლიერებს კონსერვატორია? გულწრფელი რო ვიყო, კონსერვატორიამდე მუსიკალური განათლება მეც არ მქონია, ანუ ნოტების კითხვას და ყველაფერს ვსწავლობ ეხლა ეტაპობრივად. უბრალოდ ჩემი ფაკულტეტი არის ისეთი რამ, რომელსაც ჩიდა გამოცდა არ ჭირდება და აბარებ უბრალოდ ეროვნულებით, ანუ სასკოლო საგნებით და პირდაპირ ხდები, ანუ მუსიკის ტექნოლოგია მოიცავს არანჟის კეთებას, მუსიკის შექმნას თავიდან ბოლომდე, რაც
რას პრაქტიკაში სწავლობ ყველაფერს თავიდან იწყებ. თავიდან იწყებ და ყველაფერს სწავლობ. ანუ ესე მეც ძალიან მაგარი მწოდნე და ნოტებით და რაღაცა ისეთი არ მივსულვარ, მაგრამ აი არავინ არ იყო ეგეთი თავიდან. ყველას სწავლობ ნულიდან და ვიწყებთ ნულიდან. ძალიან მაგარი სწავლობ. კი, ძალიან კარგად სწავლობ. რა მოგცა კონკურსებმა? აი მე როგორ რა კუთხით გეკითხები, იცი? აი არის რომ შეიძლება ვერ გახვიდე ფინალში, არის რომ შეიძლება გამოვარდე პირველი ტურიდან. აი ანუ ეს კონკურსები რამეს გძენს? პირველი კონკურსი როცა იყო, საერთოდ არ მქონდა იმისი მოულოდინი, რომ შეიძლება მე გამემარჯვა, ან რაღაცა ფინალში ვყოფილიყავ, ანუ საერთოდ არა, უბრალოდ ჩემი ის იყო, რომ ჩემ თავთან ყოფილიყავი გამარჯვებული. რო აი ამ გადავდგეკ ძალიან დიდი ნაბიჯი და ამხედდენი ხალხის წინაშე დავდექიდან ნუ რაღაცა. ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა, მახსოვს. და იმდენად, ნუ გამოცდილებას იღებ ძალიან დიდს. ჩაკეტილი მარიამი გახდა ცოტა ისეთი გაღვიძებული, აი რაღაცა ხალხთან კონტაქტი ძალიან უყვარს. კამერებთან თავიდან მახსოვს, რომ კამერა როცა მოვიდა და ჩემს სახელზე გვარი მოიწლებოდა და მეხმარებოდნენ, რომ გავხსენებოდა თავიდან ვინ ვიყავი. და ეხ ანუ გამოცდილება, ახალი ხალხი, ახალი გარემო, აი ძალიან ბევრ რაღაცას იძენ კონკურსებიდან, თუმცა აქვს თავისი უარყოფითი მხარეები. რა არის ეს? უარყოფითი მხარეები არის ის, რომ ძალიან სტრესავს. ძალიან განერვიულებს. ხო, მაგრამ ადრენალინია ეს. ადრენალინი ხო, რა თქმა უნდა, მერე-მერე ძალიან გენატრება ხოლმე, მაგრამ იმ პერიოდში ძალიან იღლები, ანუ კონკურსის გარდა სხვა ცხოვრება არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ რა დროს დაგირეკავ, რომ ხა გადაღებაზე მოდი, რაღაცა გაიქეცი, რაღაცა ქენი, ანუ ცოტა ისეთი რთული არის. მაგრამ მერე გენატრება. ანუ რაც დრო რო გადის, მერე უფრო გენატრება და მე ზედმეტად ბევრჯერ მომენატრა, სამჯერ ვიყავი აგისერე კონკურსში. რა მაინტერესებს, იცი? აი სულ X ფაქტორშიც იყავი, მე X ფაქტორში ერთ-ერთი წამოაგი ვიყავი და რო გაკვირდებოდით, აი ყველა ეს ამდენი ახალგაზრდები, ნიჭიერები, ამ დროს ნეტა რას ფიქრობთ? აი გარეგნულად სხვა მომღერალზე, ნიჭიერებით, თუ მოდი ჯერ რაზე ვილაპარაკოთ, იცი? აი ხედავ, რომ არც გარეგნულად, არც ფიზიკურად არ არის, გარეგნულად ფიზიკურად ერთია, ნიჭით, ვოკალურად და იმარჯვებს. აი რას ფიქრობ? ნუ პირველ რიგში ძალიან დიდი უსამართლობის გრძნობა გიჩნდება, რომ ეგეთი რაღაცა ხდება და ყოფილა ეგეთი შემთხვევებიც, რა თქმა უნდა. ნუ ხა ვიზუალს თუ შევეხებით, ვიზუალი ძალიან დიდ როლს ასრულებს სცენაზე, იმიტომ რომ ნუ ხა მუსიკა გასაგებია, ყველა გავარჩევთ იმას, რა არის ცუდი და რა არის კარგი. მაგრამ ნუ ესე ძალიან ისე არ გვესმის ყველას მუსიკა, ანუ ესე არ ესმის, მაგრამ ვიზუალს როცა უყურებს, პირველი ხო ვიზუალია, რა თქმა უნდა. მეც ხა ძალიან დიდ იმას ვანიჭებ უპირატესობას ჩაცმასაც, აი ერთ და იგივე ჩაცმა როა რაღაცა არც და ყველგან სხვადასხვა რაღაცა უნდა მეცვლას და რაღაცა, ანუ ცოტა ჩემი წიკებიც მაქვს ხოლმე ამასთან დაკავშირებით. ხო და ნუ ხო რაც თქვენ თქვით, არის უსამართლობის გრძნობა ძალიან დიდი, რასაც ნუ შევხვედრი ვარ. და ეგუები? ვეგუები? ნუ რავი, მე სადაც ვარ ყოველთვის, ნუ სკანდალი არ აგიტერ. არა, არასოდეს არ მიყვარს ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ არის ხოლმე ხშირად შემთხვევები, როდესაც აი კონკურსიდან რაღაცა ადრე გამოვარდებიან ან რაღაცა და აი მე აი სკანდალს აგორებ. მე ყოველთვის გვაყოფილიანი მითი რაც მაქვს. ჩემი ყოველნაირი კი. უფრო მოიგებ. ანუ ყოველფრით გვაყოფილიანი, იმიტომ რომ არავინ არ მეხმარება იმაში, რომ რაღაცა წინ წავიდე, სულ ყოველფერს ვაკეთებ ჩემით. და შესაბამისად ეგ უფრო მაგარია, იმიტომ რომ შრომის ფასს უფრო იგებ, ვიდრე აი რაღაცები ხდება ხოლმე. ხო, მაგრამ იცი რა არის, ნახე, გეთანხმები, რომ ვიზუალ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩაცმულობასაც, ტელეფონი დამჭა ჩართული და მაგრამ ნახე, არიან მომღერლები, იყვნენ, არ ვიცი, დამეთანხმები, ჯერ მაინც პატარა ხარ ასაკით და აი მაგალითად ედით პიაფი. საერთოდ არ ქონდა ისეთი გარეგნობა, მაგრამ როგორც კი ამოიღებდა ხმას, ატყვევებდა დარბაზს. არის ხოლმე ესეთი შემთხვევები. ეხლა უფრო აი ამ ბოლო დროს 21 საუკუნეში, ну ай гиндеба ро ლამაზიც იყოს იმ ლამაზ ხმასთან ერთად. ხო, არა, ბევრი შემთხვევა არის ახლა ვოკალ მუსიკოსებში, ემი ვაინჰაუსი თუნდაც, ну ვიზუალურად ეს დიდად არ გამოირჩეოდა. სახლები აღარ ვიცი. ვიზუალურად დიდად ეს არ გამოირჩეოდა, მაგრამ იმდენად მაგა, ну შექმნა თავისი ეპოქა, ისე ვფიქრობ. ანუ
ეგ იმას ხმაზეც არის რა თქმა უნდა დამოკიდებული ხო მარტო ვიზუალიც ხო არ არის უბრალოდ აი ვიზუალთან ერთად აი ხმასთან ერთად მე რაღაცა ტიპი ხდები რა აი ვიზუალით თან გეხმარება ხარ მახინჯი ხარ ნუ რაღაც ხარ რა ესეთი საინტერესო რაღაცა თქვი რომ იყავი ძალიან მორცხვი რაღაცა რაღაცა მერე და მერე უკვე აა გიცნეს უკვე გამოხედი მარიამ შენგელია ხო არ გათამამდი ცოტა თავიდან მქონდა მსგავსი სიტუაციები მომიტარა თავიდან აი რაღაცა 14 წლის ვიყავი მაინც საფატარო ვიყავი და თავიდან მეგონა რომ აი ძალიან ორსკლავი ვიყავი და აი წვეწი ყველაფერს რაღაც იპრანჭებოდი ხო ძა ბევრს ანუ ეხარ ვიპრანჭები იმდენ ეხაი 19 წლის არ მარა მაინც აი 14 წლის ასაკში აი ძალიან ძალიან მიყვარდა აი ტრიპაჩობა და რაღაცები ძალიან სხვაგან გადაიჭიე თუ რა მე არა მივხვდი ცოტა თავი შემოვარტყი ჩემ თავს რომ ცოტა გამოფხიზლდი სხვაგან ხარ და გაიღვიძე და რაღაცა ცოტა დავაბალანსე ყველაფერი ერთად აა იცის ხოლმე იცის ხოლმე სხვათა შორის ერთ რამეს გეტყვი აი იმ დროს როცა მე ძალიან წარმატებული ნუ აი ახლა მაქ ეგ ხანა ესე არ ამბარდნი ეტაპში როცა ერთხელ ტელევიზორში გამოვჩდი ეს გამომიჩდა ბოჭთან ვიჯექი და შემთხვევით კამერამ დამაფიქსირა არ დამავიწყდება მთელი ცხოვრება მახსოვს მოვდიოდი რუსთაველზე მეორე დღეს ფიზიკურად მაღალი ვიყავი არამცდუ სხვა და მეგონა ყველა მე მიყურებდა ოღონდ ბოცტა რა ნახე ბოცტა და ესე მე მარტო მე ვიცინი ჩემი თავი მაგრამ მაგდედი კი არ მიფიქრია ესეთი რამე არის ხოლმე მარიამ რა მაინტერესებს თი აი ყველას ვეკითხები ხოლმე იმიტომ რომ მაინტერესებს და სხვათაშორის ჩემი აი საიდუმლო გადაცემის წაყვანა რადიო ტელევიზიაში რა არის იცი მართლა იმას ვკითხულობ რაც მაინტერესებს კი ბატონო არ მაინტერესებს აი როიციან ხოლმე თავისუფალ დროს რასაკეთებ თან ყველა იტყუება კითხულობ მუსიკას არ მაინტერესებს თავისუფალ დროს რას აკეთებენ ამ პოპულარული ან არა პოპულარული ადამიანები. რა მაინტერესებს იცი? ნახე, შენ მღერი. მღერი იმას, რაც შენს გულს უნდა. თუ შენს გულს არ უნდა, რაც არ უნდა, მაგრად იმღერო. ვერ გაარტყავ მაყურებელს, ვერ აიყვან. და ეხლა რასაც გეკითხები, აი იმ რეპერტუარს როგორ არჩევ? ჯერ გესმის, მე ფიქრობ, ღიღინებ. აი როგორ ირჩევ ხოლმე რეპერტუარს? კი ბატონო, ნუ მე მყავს ბენდი, ჩემი ბენდი, მიქსტურა, რომელთანაც ერთად მაქვს ძალიან მაგარი პროგრამა. ამ პროგრამაში, ნუ ეხლა ძალიან დიდ როლს თამაშობს ის ფაქტორი, რა მოსწონს ხალხს. შენ ახარ უფროსი? ანუ მე ვარ სოლისტი მთავარი. არა, რატო გეკითხები იცი? აი ბენდს თავის არ ვიცდე იმდო გეკითხები. ბენდს თავის დირექტორი ყავს? ნუ ბენდის მთავარი სოლისტი ვარ მე. ხო. და ყავს კიდევ ერთი სოლისტი, ვატო. და ნუ აი ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე ყოველთვის. ანუ შენ და ვატო? კი ბატონო, ბენდს ირჩევთ ამ. და როგორი ირჩევ? აი რა კუთხით ირჩევ? ანუ პირველ რიგში თუ კომფორტულად ვერ გრძნობთ ვერც ერთ სიმღერაში თავს, რა თქმა უნდა, ეგ სიმღერა არ გვაქვს. ანუ რაღაც ზოგჯერ არის ხოლმე ტექსტი, როცა მოგეწონება და ძალიან კარგი აქვს, შენთან ახლოს არის და მოგწონს. მელოდია, რომელიც ძალიან მოგეწონება, მაგრამ ნუ ეხა ბენდის შემთხვევაში, როცა გინდა რომ დაუკრათ ბევრ ადგილას და აი თან ისეთი სიმღერები უნდა იყოს, რომელიც ხალხს უყვარს და რომელიც ისიან ხალხმა და შესაბამისად, ნუ ნუ სიმღერები მაინც ისე ირჩევა რა, აი აფსა სიმღერებს ვეძახით, მაგ სიმღერებს. ოღონდ გემოვნებიან. კი, გემოვნებიან, რა თქმა უნდა. ნუ ანუ ქავერები გვაქვს, რომელსაც ვაკეთებთ ჩვენი ინტერპრეტაციებით. და ნუ სიმღერები მაინც ხალხის რჩეული. ხო, მაგრამ ხალხის რჩეული სიმღერები დოლგარმონიც არის და დოლგარმონს ეხა ჩვენ არ მღერით. არ ვუკრავთ. რა ვიცი. ჩვენ მაინც უფრო ბენდი და ეს ფანოღი არ გიმღერია? ფანოღი არ არის. არ არ მოგატყუებ.
ანუ მიმღერ ოღონდ რო სიმღერა დავიწყე ხალხური სიმღერებით. ხო. ფანოღი ალბათ უფრო სხვა რამეა. აშუღურიც არის კიდე. არ ვიცი. არიც. მეც ახლა გავიგე. რა არის და აი აშუღური სიმღერები, ეს ფანოღი არის თურმე დაბალი დონის სიმღერა, ანუ უგემოვნო. ეს მომღერლებო ყავდა მოწეული და იმადგან გავიდე. ოკეი. და მე ხო სუსწავლო მთელი ცხოვრება და თუ რამე არ ვიცი, არა მაქვს ეს რო შეიფერებენ ხოლმე და აა ეგ არის, რა ვიცი და ვამბობ რო არ ვიცი. და თურმე ყოფილა კიდე აშუღური. ხო ხედავ აი. უფრო მაღალი ფანოღის, უფრო მაღალი ვერსია. არა, უფრო კარგი ვერსია. ხო, ოკეი. ხო ხედავ აი. რამდენი რაღაცა გასწავლე. კი. რამდენი არასაკინო რაღაცა გასწავლე. და როგორ მომიყევი ფანოღის ეს? ნუ დასაწყისში სანამ მე კარიერას დავიწყებდი. თავიდან мама ჩემს ფავორიტი სიმღერები იყო ხალხური. ხალხური. აი. და ხალხური სიმღერებს შემიყვანა мама. ხალხურ პანდურზე და რაღაცაა. მაგრამ მიხვდი რომ ჩემი არ იყო. ვაი თუ შენია. არა, პანდური არ გინდა? ანუ ძალიან მომწონს ქართული სიმღერები, მართლა ძალიან კარგია, მაგრამ გადაცემაში გიწევ პანდურით გიწევ? მამას აუსრულო ზურვილი. კი, მამას ძალიან გაუხარდება პანდური თხილში რომ დამინახოს. მაგრამ ნუ რეალურად ჩემი თავი უფრო სხვა სტილში ვიპოვე და ანუ ყველანაირ სტილსზე, განსაკუთრებით ქართულ სტილს პატივშზე. მაგრამ ნუ ჩემი სტილი მაინც უფრო ცოტა სხვა არის. ხო, იცი რა, ნახე, საერთოდ როგორ მაგხოლმე, იცი? აი, ეხლა ვიწყებ ფსიქოლოგიურ ზეწოლს. აი, მაღაზიაში დევს პური. ამ პურს ყიდულობს ყველა. ხო. შენ ხარ მომღერალი და არ უნდა ერთი მიმართულებით ხო არ უნდა იყოს? არა, ერთი მიმართულებით. აი, რატო არ გინდა იმღეროთ ჩონგურზე, ფანდურზე? ერთი მიმართულებით არ ვარ მე მომღერი. აუზე. მე მომღერი ხან ბლუზ, ხან პოპს, ანუ სხვადასხვა ხალხური სიმღერა. მე გიწევ ხალხური სიმღერი ჩემს გადაცემაში. სიამოვნებით, შენზე ძალიან დიდი გამოწვევა იქნება და გახსენება. და სხვადასხვა ისიც რა, ძალიან კარგი იქნება ექსკლუზიურად სხვა რაკურსისთვის. მარიამ შენგელია მომღერებს სხვა რაკურსის მაყურებელს. ეხლა ეს ყველაფერი კარგი. ვილაპარაკეთ შენ სილამაზეზე, ვილაპარაკეთ პროფესიონალიზმზე. დაგვჭა სამომავლო გეგმები თუ რამე ისეთი გაქვს, მაგრამ ეს სილამაზე და ნიჭი მერე ხო უნდა განვითარდეს. ეხლა მელაპარაკეთ ან შოუ ბიზნესში ხარ სიყვარულზე? არა, ჩემი თემა სიყვარული. არა. რატო? რაღაცა იმდენად კარიერისტი აღმოჩნდა და ბოლო პერიოდში ვხვდები რომ იმდენად კარიერისტი ვარ, რომ აი სიყვარული ჩემი თემა არა. რას მეუბნები? თან ჯერ ძაა პატარა ვარ 19 წლის. 19 წლის და პატარა ხარ ჯერ, ანუ არ ყვარებია არასოდეს? კი, ყვარებია, როგორ არ ყვარებია. და როგორ გიყვარდა? ძალიან მიყვარდა რა. პიროდი? ხო ხედა როგორ გამღიარულებ. იცი რა ხელა პოზიტივით მიდიხარ ეხლა? რატო ტიროდი? არა, რა ტიროდი, რატო გიყვარს? არა, არა. სიყვარული ყავს გვერდით მეორე ნახევარი, იმიტომ რომ რავი არ უნდა ტიროდე ხოლმე. ხედა შესაბამისად არ ვტიროდი, ძალიან კარგი 2 წელი. 2 წელი იყავი ბედნიერი. კი. რატო დაცილდით? არ მიყვარს მართლა ესეთ თემებს. ნახე მომავალში მე ახლა რეპეტიციას გატარებ თუ არა, კი არ მაინტერესებს. რეპეტიცია. ანუ ზოგადად ეს არასდროს არავისთან არ მისაუბრია და ხო და ვორგისაუბრია, იმიტომ არის ჩემი გადაცემა ჭრელი პარასკევი. მარიამ ჩემო კარგო, მომისმინე, ეხლა ჯობია მობილიზება გააკეთო და ცოტათი პაციენტია ტყუილები მოყვე, იმიტომ რომ შოუ ბიზნესში მომღერალი თან ასეთი ლამაზი, თან ნიჭიერი ვი ყველა დაგისვავს ამ კითხვას და თუ კითხვაზე პასუხს არ გაიცეთ. აქ გავიარე რეპეტიცია. მე მოგიგონებენ და სანამ მოიგონებ, აგერ შანსი გაქვს რეპეტიცია გაიარო. რატო დაცილდით? რატო დავცილდით? რავი, ესე მოხდა.
ხა ნახე გასწავლე. რატო დავცილდით და ხასიათებით ვერ შეbeწყვეთ? არა, ხასიათები ძალიან მეწყობა. აბა რატო? ანუ რა, რა ვია ესე ხდება ალბათ არ ვიცი. რა იეჭვიანა? არა, ნუ არ მინდა ეხა ვისაუბრო. მაგრამ ამის შემდეგ აღარავინ აღარ ყვარებია. არა, ამის შემდეგ აღარავინ აღარ მყარებია და მგონია რომ კიდე ბევრი ხანი არ იქნება ეგ ეტაპი ჩემთვის, იმიტომ რომ იმდენად კარიერას და მუსიკას ახლა ვაქცე ძალიან დიდ ყურადღებას, რომ სიყვარული ცოტა ჯერ არ ცალია. მოდი ახლა ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და შემდეგ ვისაუბროთ კარიერაზე, ვისაუბროთ ამინდის პროგნოზზე. და ვისაუბროთ საჭირ ბოროტოს საკითხებზე. დაგველოდეთ, მალე დავბრუნდებით.